2021 წლის აპრილში წინათვესთან შედარებით საარსებო მინიმუმი 1 ლარით და 80 თეთრით გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, გასულ თვეში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 202 ლარსა და 80 თეთრს შეადგენდა. Მაშინ როცა 2021 წლის მარტში ეს მაჩვენებელი 201 ლარი იყო. 2020 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი აპრილში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 3 ლარითა და 20 თეთრით არის გაზრდილი. Შარშან აპრილში საარსებო მინიმუმი 199 ლარსა და 60 თეთრს შეადგენდა. Როგორია მოსახლეობის განწყობა საარსებო მინიმუმის განსაზღვრასთან დაკავშირებით ამ საკითხზე თრიალეთმა გორში მოქალაქეები გამოკითხა. ისინი ამბობენ, რომ საარსებო მინიმუმთან დაკავშირებით საკსტატის მიერ გამოქვეყნებული მონაცემები რეალობას არ ასახავს. Ერთი დღეც არ არის საკმარისი და სიმართლე რო გითხრათ, ერთი დღეც არ არის საკმარისი. Ოჯახარო თავი იცინოს ნორმალურად. Ჩვენ თვითონ დახარჯო 203 ლარი დღეში და მე რე დანარჩენი ფიქრო ხალხს. Აფერი არ არის 203 ლარი რა არის. Თან შვილიშვილებიც მყავყვანან ხო? Დებია ვარ და ხო საჭიროა რომ ყოველფერ პენსიაზე რაღაც კაპიტელი მიცემ ბავშვს. Არ ამყოფით, მე თვითონ არ მყოფნი სწამლებში მარტო. გულის სწამლები ვიყიდო და თან ამხელა ფასები აქვს სწამლებსა. რასაც ლაშს ვიღებ და არ ამყოფნი არაფერში, სწამარში არ ამყოფნი მარტო. ნამდვილად საკმარისი არ არის. Თუ რამდენია რეალურად მოქალაქეებისათვის საარსებო მინიმუმი ჩვენ გორში საზოგადოების ნაწილს ამ კითხვითაც მიუმართეთ. Ისინი აცხადებენ, რომ საარსებოდ საჭირო თანხის ოდენობა 300-დან 500 ლარამდე მერყეობს. Რა არის 203 ლარი? Არაფერიც არ არის. Რა უნდა გეყოს? სწამლებში არ ყოფნის ადამიანს. Აბა ეგ რა არ ვიცი. Ერთ თვეში კი არა გონიო, ერთ კვირაში მინდა ეგ. Სუმუნცი დახმარებული იყოს 1300 ლარი. Функция есть, функция же дахи. Да данрачиги. Пенсия есть, ингиде мети. 500 ლარი ვიღარ იქნა. როგორც დონასთან გასულ გაუპირისპირდეთ. ეგრე მასხარათაგდება ხანგრძლივი. ხანგრძლივი მასხარათაგდება. ხანგრძლივი მასხარათაგდება მეტი არაფერი. არაფერი საკმარისი არ არის შვილო. ჯერ წამლებს რო იყიდი რა ღირს წამლებ და დანარჩენ სხვა რამაზე ილაპარაკე. დავდივარ ამ წუთში რა ვიყიდო იაფათ ან წამლები რო მოვიძლის დავდივარ და. სხვა ვერაფერს გეტყვი. არ არის საკმარისი. ვისაც ათასები აქვთ ხელფასები, იმათ მაიღონ 240 ლარი გავიდნენ იყიდონ და თუ ეყოფათ, მე დაგვაკმაყოფილონ ყველა. საკსტატის მონაცემებით აპრილში მარტთან შედარებით 1 ლარით და 50 თეთრით მოიმატა საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმაც და 178 ლარი და 10 თეთრის ნაცვლად 179 ლარი და 60 თეთრი გახდა. რაც შეეხება 2020 წლის ანალოგიურ პერიოდს, შარშან აპრილში საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი 176 ლარსა და 80 თეთრს შეადგენდა.